დიდი მადლობა ბატონ თავმჯდომარე. უბრალოდ ყველა ჩემს კოლეგას უმრავლესობიდან მინდა მიმართოთ ესეთი თხოვნით. უბრალოდ ელემენტარულად საკუთარ თავს დაუსვით კითხვა იმ პირობებში და იმ გარემოს პირობებში, რომელიც დღეს არის ქვეყანაში შექმნილი. იმ დროს, როდესაც ფაქტიურად ჩვენს ბიუჯეტს აქვს ის პრობლემები, რა პრობლემებიც აქვს, შარშან გაირღვა 700 მილიონზე მეტი, წელს 1,600,000,000 ავიღეთ ვალი, რომ ბიუჯეტი არ გარღვეულიყო და მაინც რაღაც კარგი ფირი არ უჩანს მთელს ამ ეკონომიკურ პრობლემას, იმ პირობებში, როდესაც ყოველი თვე საქართველოში მთავრდება იმით, რომ რამოდენიმე ათასი ადამიანი ემატება კიდე უმუშევართა არმიას, იმ პირობებში, როდესაც ფაქტიურად ინფრასტრუქტურული პროექტების თვალსაზრისით რეგიონებში და მთლიანად ქვეყანაში ფაქტიურად თითი-თითი არედება და აგური აგურზე არიდება. 1,150,000 თუ 1,115,000 ლარის გადახდა იმაში, რომ პარლამენტარებმა იმ შენობაში, რომელიც არ არის კონსტიტუციით საქართველოს პარლამენტის შენობა და სადაც კონსტიტუციის უხეშად დარღვევით რაღაც თვითნებურ საკომიტეტო მოსმენებს ატარებთ, დაიხარჯოს ეს თანხა, რამდენად ნორმალურია, რამდენად ზნეობრივია, რამდენად გამართლებულია ეს აქცია, უბრალოდ მე მინდა მოგმართოთ თხოვნით, რომ საკუთარ თავს დაუსვათ ეს შეკითხვა. და მეორე, რაც მინდა ვთქვა, მე არ მინდა, რომ გამიგზელე ძალიან დიდხანს ამ თემაზე საუბარი, უბრალოდ ძალიან მაინტერესებს, რატომ არის ეს ქალაქი თქვენთვის ესეთი ანგარიშწორების ობიექტი. მისი დანაშაული მხოლოდ და მხოლოდ ის არის, რომ ბოლო რამოდენიმე არჩევნების დროს თქვენ დაგიჭირათ მხარი იმ პირობებში, როდესაც აი ამ პარლამენტის შენობის გასვლა და გარშემო ხდება ის, რაც ხდება და მართლაც სამარცხვინო მდგომარეობაში ამ თანხის ნახევარი რო დახარჯულიყო ამ პერიოდში, მთელი ორი წლის განმავლობაში, ალბათ გაცილებით უფრო თვალისთვის და თამოყვარეობისთვის დამამშვიდებელ და რაღაც თამოყვარეობისთვის დამაკმაყოფილ მდგომარეობაში იქნებოდა ეს ყველაფერი. სადაც ამ ქალაქში ძროხები და ცხენები დასეირნობენ, მართლა აი ამ შენობის გარშემო და ცენტრალურ ქუჩებზე. და მეორე, რაც მინდა ვთქვა, რამოდენიმეჯერ გაიჟღერა აი ამ სიტყვამ, რომ ეს შენობა თურმე არ არის პარლამენტის ბალანსზე აყვანილი. ძალიან მაინტერესებს და ერთი კითხვა მაქვს. თვითონ აიყვანს ეს შენობა თავის თავს ბალანსზე თუ რა უნდა მოიმოქმედონ, მითხარით, ან ამ ქალაქში მაცხოვრებელმა ადამიანებმა, ან იმაში რა ქვია, უმცირესობაში მყოფმა ადამიანებმა. როგორც შვილი ვერ აიღებს და ვერ აუღებს საკუთარ თავს დაბადების მოწმობას, ისევე ეს შენობა ვინმეს ბალანსზე ვერ დადგება, თუ კი სახელმწიფოში არ ექნება ხელისუფლებას ამისი ნება. მაგრამ მე ჩემ და სამწუხაროდ მაქვს ეგეთი განცდა, არა მარტო ეს შენობა, საუბედუროთ თუ საბედნიეროდ ეს ქალაქი ეხა ვერ ამოიშლება აი ამ ქვეყნის მთლიანი არეალიდან, თორე ეს ქალაქიც არ უნდათ ალბათ მავანს, რომ იყოს საერთო ბალანსზე და აი ამ ქალაქსაც არ უნდა ვინმე აიღოს პასუხისმგებლობა. ამიტომ ძალიან გთხოვთ, რაღაც გარკვეული პოლიტიკური კონიუნქტურის გამო, ნუ დაუშვეთ ისეთ შეცდომას, ან ნუ წამოვისვით ისეთ სიტყვას, რითაც ნეფსი და უნებლიეთ შეურაცხყოფას მივაყენეთ ამ ქალაქში მაცხოვრებელ ადამიანებსაც და ზოგადად მთავარ მნიშვნელოვან სახელმწიფოებრივ ინტერესებს დავარღოთ.